Stereo Plus-ის ერთ-ერთი დამფუძნებელი დავით ზილფიმიანი შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანთან ჰილარი კლინტონთან შეხვედრას ითხოვს. როგორც ზილფიმიანი აცხადებს, იგი ამერიკულმა მხარემ შეხვედრის მონაწილეთა სიაში ჩართო, თუმცა საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციამ დასწრებისთვის საჭირო აკრედიტაცია არ მისცა. ზილფიმიანი აპირებს შექმნილი ვითარება ამერიკული მხარის წარმომადგენლებს აცნობოს და სთხოვოს აკრედიტაციის არქონის მიუხედავად შეხვედრაზე მაინც დაუშვან. იგი გეგმავს სახელმწიფო მდივან Stereo Plus-ში შექმნილ ვითარებაზე ესაუბროს. აი იმ პრობლემატიკაზე რაც მოხდა, იმაზე რომ საქართველოში დღეს შეიძლება ესეთი რაღაც ხდებოდეს, რომ ვიღა დაუკითხავთ სპეციალური რაზმები შედიოდნენ ტელევიზიებში, ამ ტელევიზია ატერორებდნენ იქ ხალხს, ყრიდნენ გარეთ, მეპატრონეს არ ეძლეოდეს საშუალება და უფლება რომ მივიდეს, მიუახლოვდეს თავის ქონებას.